Шахинის სკოლა სასწავლო დაწესებულების რებრენდინგს იწყებს. დირექტორის განცხადებით, საგანმანათლებლო დაწესებულება შეიცვლის სახელს, ხოლო პროფილს შეუნარჩუნებს. ელგუჯა დავითაძის თქმით, დოკუმენტების მოწესრიგება უკვე დაწყებულია და იმედოვნებს, რომ მომდევნო სასწავლო წლისთვის სკოლა უპრობლემოდ შეძლებს მოსწავლეების მიღებას. Шахинის სკოლა ლიცეუმში სასწავლო პროცესი 13 თებერვალს შეწყდა. Სასწავლო დაწესებულებას ფუნქციონირების უფლება ავტორიზაციის საბჭომ შეუწყვიტა, მიზეზად კი სასწავლებელში გასული წლის ნოემბრისა და მიმდინარე წლის იანვარში ჩატარებული მონიტორინგის შედეგად გამოვლენილი დარღვევები დასახელდა. რაც შეეხება სკოლის აღსაზრდელებს, ისინი ბათუმის სხვადასხვა სკოლებში განაგზობენ სწავლას. ბრენდინგი როდესაც ეს პრობლემები წარმოიშვა, ჩვენ მაშინვე გადავწყვიტეთ ახალი სასწავლო წლიდან გვინდა რომ ახალი სახელით, ახალი ფორმით, ასე რომ ვთქვათ, დავიწყოთ მუშაობა. ეს ჩვენ იურიდიული უფლებაა და ამაში არავის არ შეზღუდვა არ არსებობს. უბრალოდ საჭირო ჩათვალეს თვით დამფუძნებლებმაც, რომ რებრენდინგი ალბათ უკეთეს შედეგს მოგვიტანდა ჩვენ და ამ ეტაპისთვის მიმდინარეობს სამუშაოები ან დოკუმენტაციის შეგროვება, ისე რომ ახალი სასწავლო წლიდან შევძლოთ ისევ ფუნქციონირების გაგრძელება. ჩვენი მიზანია, რომ სკოლამ შეინარჩუნოს ისევის ფუნქცია და იყოს საგანმანათლებლო დაწესებულება იქ, სადაც ამ ეტაპისთვის არსებობს ეს ობიექტი.